ბავშვობა და ყრმობა თბილისში, სოლაკის უბნის 4-ართულიან სახლში გავატარე. ღრმა ჩამრევლებულ ეზოს სამი მხრიდან ჩვენი შენობა ერტყა, მეოთხედან მეზობელი სახლის ყრუ კედელი. გრაფსეგედის ჩვენი სახლის სარდაფში ერთი ოთახი ეჭირა. აი ამ სახლზეა საუბარი. ლადო ასათიანის, ყოფილი ენგელსის ქუჩის 39 ნომერი. ამ სარდაფში ცხოვრობდა წიგნის ერთ-ერთი მთავარი პერსონაჟი, ჟანდარმერიის მოხუცი გენერალი გრაფი სეგედი. რომანის მიხედვით, აქვე იპოვა ავტორმა გრაფის ჩანაწერები. მათგან ისე ჩანს, რომ დათა თუთაშხიას ყველა პერსონაჟი ნამდვილი ადამიანი იყო. წარმოიდგინეთ ჟანდარმერიის მთელი შემადგენლობა. ნიკანდრო ქილია, შვანგირაძე, პოლკოვნიკი სახნოვი, თვით ზარანდია, სეგედი და თუთაშხიაც რეალური პირები იყვნენ. მართლაც ქართველი მკითხველის გარკვეულ ნაწილს ყველა ეს პერსონაჟი რეალურად, ან ლეგენდად მაინც წარმოუდგენია. საერთოდ ჭაბუ ამირეჯიბის შესახებ ბევრი ლეგენდა არსებობს. ეს ლეგენდები მისი საოცრად საინტერესო და თავგადასავლებით მოულოდნელი ფათერაკებით სავსე ცხოვრებამ შექმნა. გრაფი სეგედიც კიდევ ერთი ლეგენდაა ჭაბუას ცხოვრებაში. ვინ იყო სეგედი სინამდვილეში? ცხოვრობდა თუ არა ასეთი გვარის კაცი ქვეყანაზე? და თუ ცხოვრობდა, სად, როდის და რას მოღვაწეობდა? ევგენი პეტროვიჩ სეგედი პროფესიით მსახიობი იყო. წარმომავლობით უნგრელი არისტოკრატი. ჭაბუამ ის 1955 წელს გულაგში, ნოვოჩუნკის ბანაკში გაიცნო. უაღრესად დახვეწილი, ნამდვილი ინტელიგენტი იყო. საბჭოთა ხელისუფლების შესახებ საუბრებმა და ფილოსოფიური შეხედულებების თანხვედრამ ისინი დაამეგობრა. მოგვიანებით, როცა წიგნი წაიკითხა, სეგედიმ აღფრთოვანებულმა და ამავე დროს გაკვირვებულმა მოსწერა ჭაბუას. ჩემი გვარის არცერთ წარმომადგენელს არ უმსახურია ჟანდარმერიასა და ენკავედეში და მე რატომ ამირჩია ამ პერსონაჟის პროტოტიპადო. რა თქმა უნდა, ამ წიგნის ყველა პერსონაჟი მთავარი გმირების ჩათვლით, ავტორის, ჭაბუა ამირეჯიბის მოგონილია. თხრობის ეს ფორმა კი ისეთი ძლიერი ლიტერატურული ხერხია, რომლის გამოც ძალიან ბევრ მკითხველს ამ წიგნის პერსონაჟები ნამდვილ ადამიანებად წარმოუდგენია. თვითონ სახსრად შეეხება, აქ ყველაფერი სიმართლეა. ჭაბუა ამ სახლში ცხოვრობდა 23 წლის ასაკამდე. ამ ეზოში თამაშობდა ლახტს და კოჭობანას. მერე 1954 წელს ანტისაბჭოთა საქმიანობისთვის თავის მეგობრებთან ერთად დააპატიმრეს და დახვრეტა მიუსაჯეს. შემდგომ დახვრეტა 25-წლიანი პატიმრობით შეეცვალა. ჭაბუამ იმპერიის მრავალი ციხე და კოლონია მოიარა. რამდენჯერმე გაიქცა, უმძიმეს პირობებში გადარჩა და საბოლოოდ ამნისტია შეეხო. გათავისუფლებული თბილისში 1960 წელს დაბრუნდა. საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ ოდესღაც აქტიური მებრძოლი, რომლის სახელი უკვე ლეგენდად იყო ქცეული, უმალ ადგილობრივი ჩეკისტების ინტერესის სფეროში მოექცა. კაგებს არ სჭირდებოდა ზედმეტად სახელგანთქმული ადამიანები, ამიტომ მის წინააღმდეგ ნაცადი ხერხი გამოიყენეს, ბინძური ხმები გაავრცელეს. მაგრამ ჭაბუამ, როგორც ნამდვილმა შემოქმედმა, ეს მორიგი ფსიქოლოგიური ზეწოლა ისევ თავის სასარგებლოდ გამოიყენა. ჩეკისტების ხრიკების აღწერას შეუდგა. შექმნა ლიტერატურული სახეები და მკითხველმა მიიღო დათა თუთაშხიას ის ეპიზოდი, სადაც გახსოვთ ალბათ ზარანდია ეშმაკურქსელს, რომ ხლართავს ახალგაზრდა და მოუსვენარი დოცენტის წინააღმდეგ. ეს რომანის ერთ-ერთი პირველი დაწერილი თავი იყო. 1962 წლამდე ამ კორპუსის ადგილას ერთი ძველი შენობა იდგა. იქ დასახლდა ჭაბუა გადასახლებიდან ჩამოსვლის შემდეგ და დათას წერაც იქვე დაიწყო. მაგრამ რომანის ძირითადი ნაწილი სხვა ადგილებში იწერებოდა. ეს შამპანურის ქარხანა. ამ შენობებს 40-იან წლებში პატიმრებს აშენებინებდნენ, ამიტომ აქ კოლონია იყო მოწყობილი. პირველ სარჯელს ჭაბუა ქუჩის გადაღმა მდებარე ბარაკებში იხდიდა. აქედან მან გაქცევა მოახერხა. მრავალი წლის შემდეგ ის აქვე ახლოს, გზის მეორე მხარეს მდებარე ბინაში გამოიკეტება და წერას იწყებს. როდესაც ფილმზე იწყებდნენ მუშაობას, ჯერ სცენარი უნდა გაკეთებულიყო, რაც დიდი მოცულობის სამუშაო იყო. თითქმის ერთი წელიწადი და მეტიც იმუშავეს პოეტ ანზორ სალუკვაძესთან ერთად, თანაც გადაღებებსაც ესწრებოდა. ძალიან აქტიურად ერეოდა პროცესში, მახსოვს. პატარა ვიყავი, როცა დედასთან ერთად მოვდიოდი ხოლმე აქ. მამა ჩემი სულ წერდა და ჩიბუხს ეწეოდა. ჩვენ ყოველდღე სადილი მოგქონდა მასთან. აი ეს კარები. გამარჯობა, შეიძლება? გამარჯობა.
ახსოვს, კარსონ შევაღებდით, მამა სადღაც შორს, სქელი კვამლის ქულებს მიღმა ძლივს მოჩანდა ხოლმე. და ეს ოთახი რამ ხელა მეჩვენებოდა? მაგიდაზე მისი ძველი საბეჭდი მანქანა იდგა და მთელ ბინაში თაბახის ნავეჭდი ფურცლების დასტები ეწყო. ყავდა რაღაცა პატარა მანქანები, იყო ესეთი, ესე რომ დადიან პედლები და აქედან იგი ჟიჟს დაგრიალებდი აქეთები და იყო ძალიან დიდი ეს და სამზარეულო მეჩვენებოდა, იყო ძალიან პატარა. ეს მშობლის მომონი იგი იყო. ეს აბონდია და უკვე კაპჩებაში გადასული. გადახედვისის მომენტი არ მქონდა ფანჯრის ისეთო, პატარა ვიყავდი და არც არასოდეს არ ვიყურებოდი გარეთ, მაგრამ აქა ვარ გაზდილი და ამ კედლებში ვიცხოვრე ფაქტობრივად 23 წელი. ანუ 99 წლამდე კიდე სხვა ხალხი. კი, როგორც ვიცი, პარტები ორი პატრონი გამოიცვალა, მეც მერე ამბიდა. ამიტომ საჭმელი მოყარდა, აქ ისადა ისხენ და მუშაობდნენ სცენად, ფილმის სცენად. ანზურ სალოკოზესთან ერთად. და იმის გამო რომ სამი გაკეთებოდა, ამიტომ მოქმედებს სამი. რო შემოვდიოდით, მე ჩვენობდა უზარმაზარეს უთახია. თან კვამში იყო გახვეული. ძალიან ბევრს ეწევა ჩიბურს. და მოვედით, იყურებოდა ფანჯარაში ეს ძალიან ყურადღებით რა. ვეჩეს მოუყვა, რომ აქედან სწორედ რომ შამპანის ამბინის ფანჯრებიდან კარგად ჩანს ის ადგილები, საიდანაც გაიქცნენ. ორნი იყვნენ. აი იქ გადაწურეს მტკვარი, 1 კილომეტრი ირბინეს და კვალის დასაფარად მდინარე უკანვე გადმოწურეს. ოთარ მაჩიტაძე ერქვა იმ კაცს მეორეს. ჩვენ დიდი ცხოვრობით პავლოზე, ანუ თუთაშხიას ძირითადი ნაწილი დაიწერა პავლოვის 35 ბეში, ყველეთ სახლ და ეხლაც არ. და აქ იწერებოდა სცენარი. წლიდან 76-ის ჩათვლით ჭაბუ ამირეჯიბი აი ამ სახლში ცხოვრობდა. სწორედ აქ დაწერა მან დათა თუთაშხიას ძირითადი ნაწილი, მეორე სართულს. საბეჭდი მანქანის კაკუნის ხმა მახსოვს, განსაკუთრებულად კარგად ისმოდა ზაფხულში, როდესაც ფანჯრები გქონდა ღია და ღამე ისმოდა, ღამე მუშაობდა, მაშინ იქნებოდა დათა თუთაშხია. მერე მახსოვს დიდი სიხარული, როდესაც სტამბიდან გამოიტანა პირველი ტირაჟის რამდენიმე ეგზემპლარი და ბებიას აჩუქა სასახსოვრო წარწერით. ჭაბუამ რომანის წერას 10 წელიწადი მოანდომა და ასრულა. მაგრამ თავადაც არ ჯეროდა, რომ ეს სრულიად ანტისაბჭოური ნაწარმოები საბჭოთა კავშირში წიგნად გამოიცემოდა. მის მეგობარს ჯანსუხ ჩარკვიანს, რომელიც იმხანად მთავარი ქართული ლიტერატურული ჟურნალისტი, სისკრის რედაქტორი იყო, რომანის გამოქვეყნებაზე რაც კი უჭოჭმანია. ერთი წლის შემდეგ, 1972 წელს, დათა თუთაშხია ცალკე წიგნად გამოიცა და პირველივე ტირაჟი ძალიან სწრაფად გაიყიდა. რომანი იმთავითვე ბესტსელერად იქცა. თუთაშხია ხელიდან ხელში გადადიოდა. პოპულარობა იმდენად სამბეჭდავი აღმოჩნდა, რომ წერლით კვლავ დაინტერესდა საბჭოთა უშიშროება, კაგები. ამ უწყებაში მშვენივრად იცოდნენ, რომ ჭაბუ ამირეჯიბმა საბჭო ურწყობილებასთან უთანხმოების გამო მრავალი წელი ციხე კოლონიებში გაატარა. ჩეკისტები შიშობდნენ, რომ ასეთი წარსულის მქონე ადამიანის ნაწარმოებს შესაძლოა მასებზე არასასურველი გავლენა მოეხდინა. დაკაგებენ მისი სახელის კიდევ ერთხელ შესაბღალად გაავრცელა ჭორი, თითქოს ჭაბუამ რომანი სხვა ადამიანს მოხპარა. უნდა ითქვას, რომ ჩეკისტებს ამ შემთხვევაში კოვზი ნაცარში ჩაუვარდათ, რადგან ასეთმა ჭორმა დათა თუთაშხიას პოპულარობა კიდევ უფრო გაზარდა. რამდენიმე წლის შემდეგ რომანის ეკრანიზაცია განხორციელდა და დათა თუთაშხიას რეიტინგმა წარმოუდგენელ სიმაღლეს მიაღწია. ჭაბუ ამბობდა, რომ ფილმი კარგადაა დადგმული. ძალიან ძლიერი სახეებითაა სავსე. ჩემი აზრით კი, რაც შეეხება მის ლიტერატურულ შემადგენელს, ამ მხრივ წიგნს, მის სიღრმეს ტოლს ვერ უდებს. სახეები მართლაც იმდენად ძლიერია, რომ ბევრი მაყურებელი ნაწარმოებს მხოლოდ ფილმით განსჯის და ჩანს, რომ რომანი აშკარად არც კი აქვს წაკითხული. შესაძლოა ზოგს დაებადოს კითხვა, თუ რატომ უწყობდა ხელს რომანისა და მისი ნაკატორღელი ავტორის პოპულარიზაციას ის ხელისუფლება, რომელიც ამავე დროს ამირეჯიბის დისკრედიტაციას ეწეოდა. ბედად თუ კანონზომიერად, 1970-იან წლებში საბჭოთა საქართველოს ხელისუფლებაში თავი მოიყარა არაერთმა პატრიოტულად განწყობილმა ადამიანმა, რომელთა ძალისხმევითაც გზა გაეხსნა ქართული ხელოვნების ახალ ტალღას. სწორედ მაშინ დაიდგა უმნიშვნელოვანესი სპექტაკლები და ფილმები და დაიწყო დათა თუთაშხიას ბეჭდვა. საიდან მოვიდა ეს გმირი, ვინ იყო მისი პროტოტიპი? ბევრი აზრი გამიგია ამის თაობაზე.
ზოგი ფიქრობს, რომ ეს არის მამა ჩემის ნაკატორღალი მეგობარი გუძა შელია. მაგრამ თვითონ ჭაბუ ამბობდა, რომ გუძა სხვა ხასიათის კაცი იყო. მან მხოლოდ იმპულსის როლი ითამაშა თავიდან. თუთაშხიას სახე კი უფრო სიღრმისეულია. მე პირადად მგონია, რომ თუთაშხია არის ჭაბუას იდეალი, მისი პროტაგონისტი. ის არის ჭაბუას შეხედულება რაინდობაზე, მაშკაცობაზე, სათნოებაზე. იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს ადამიანის სწრაფვანი ცხოვრების გზაზე. რა არის ნამდვილი საფიქრალი და საზრუნავი, მანამ ცოცხლები ვართ. მაგრამ მათ შორის არის დიდი განსხვავებაც. მაგალითად, დათა ყველაფერს სერიოზულად უყურებს, ჭაბუა კი იუმორით. ეს იუმორი მას გადასახლებაში გამოუმუშავდა და ერთგვარად თავდაცვის მექანიზმად ჰქონდა. სხვანაირად ადამიანი იქ უბრალოდ ჭკუიდან შეიშლებოდა. ალბათ ჭაბუას დათას გარდა კიდევ ერთი პერსონაჟი ჰგავს. ეს სანდრო კარიძეა. მისი აზრები და ცნობილი მონოლოგი არის თავად ჭაბუას შეხედულებები, რომელიც მე მამაჩემისგან არაერთხელ მომისმენია სუფრებზე თუ მეგობრებთან საუბრისას. 1972 წელს ცისკარში დაბეჭდილი წიგნით, საბჭოთა რეჟიმის პერიოდის მკითხველს, როგორც იქნა, შესაძლებლობა მიეცა გაცნობოდა თანამედროვე, ახალ ნაწარმოებს, სადაც საუბარი ვიდეოდა არა საკოლმეურნეო საკითხებზე, არამედ ყოველად ზოგად ადამიანურ და ჰუმანისტურ უმთავრეს იდეალებზე. ცხოვრების არასაბჭოურ არსზე, რაინდულ სულზე, თავგანწირვაზე. ეს წიგნი სამართლის და სიმართლის ძიებაა. თითქოს დადგა დრო და ინდოინდელმა ქართველმა მკითხველმა სწორედ ისეთი ნაწარმოები და გმირი მიიღო, როგორიც ძალიან ესაჭიროებოდა. დათა თუთაშხია თავისთავად ისეთი კაცია, რომ ადამიანს ალბათ ენანება კიდეც, რომ ის მხოლოდ ლიტერატურული პერსონაჟია და არა ისტორიული. როგორც ერთმა ჩემმა მეგობარმა თქვა, ეს ყველა გმირი ჩვენში სამუდამოდ ცხოვრობს. და ვცდილობთ ხანდახან მივიბაძოთ, მათ ცოტა დავემსგავსოთ.